ჯერ მიმტანი ვიყავი, შემდეგ მზარეულის დამხმარე, ახლა შებდეპარტი ვარ და წინ კიდევ დიდი მიზნები მაქვს. ამ განვლილმა გზამ მაჩვენა, რამდენი შრომა და საქმის მიმართ რამხელა სიყვარულია საჭირო, მიაღწიო იმას, რაც ჩაფიქრებული გაქვს. როცა კულინარიის ნაწილი ხარ, იცი რომ ყველა გადადგმულ ნაბიჯს წინ კიდევ უფრო დიდი სირთულე ახლავს. მაგრამ ისიც იცი, რომ ყველა დაბრკოლებას ბოლოს შენს ძლიერ მხარედ აქცევ. და ალბათ, უპირველესად იმის გააზრებაა საჭირო, რომ სამზარეულოში კარგ მზარეულამდე ჯერ კარგი ადამიანი უნდა იყო. 5 წელია ვიფიქრებ, ვაწყობ და ვამზადებ კერძებს დიდი ღონისძიებებისთვის და აქ მოსული თითოეული სტუმრის გატარებული დროის ხარისხში მნიშვნელოვანი წვლილი შემაქვს. არც ერთი სამუშაო დღე და არც ერთი კერძის მომზადება ყოფილა მარტივი, მაგრამ ვიცი, რომ ჩემს მიზნებს ასე სჭირდება. დიჟონის კულინარიული კურსები ამ მიზნებისკენ გადადგმული დიდი ნაბიჯია. მე დავით შოთაშვილი ვარ, შეფ დე პარტი და ყველა კულინარიული გამოწვევისთვის მზად ვარ.